ლათიცოდათ არის ჩვენი საქმე. არის პირდაპირ თქვა ლუის მოსაზრებები, რომელიც ჩვენი საქმიანობის გავლენით ჩვენ შევდგეთ უკვე შინაარსობრივ ომავალში როგორ დავარჯოთ. ამდენ წუთი ჭირდება კადრების აღული ხედვა არ უნდა გქონდეს. ნუ ამინდი. გაჩნერი სამიძო ჩვენ ვისაუბრეთ საკითხებზე, როგორიც არის პროკურატურაში საკადრო პერსონალის განახლება, სამართლიან საწყისებზე მისი განხორციელება. ჩვენ ვისაუბრეთ საკუთრების უფლების გამოძიებებთან დაკავშირებულ თემატიკაზე და როგორ უნდა დაჩქარდეს ეს. ჩვენ ვისაუბრეთ პოლიტპატიმრებთან დაკავშირებულ პრობლემებზე, რომლებიც მათ აქვთ. ჯერჯერობით საუბარი მიდის პროკურატურაში ძველი კადრების არსებობას და აი ამ ცვლილების პროცესს, როგორ უნდა მოხდეს, დისციპლინურ სამართალ წარმოება უნდა დაიწყოს. ეს სამართლებრივი მთავრობ პროკურორმა აღნიშნა, რომ შექმნილია 12 კაციანი ჯგუფი, რომელიც სწავლობს სწორედ პროკურორების მიერ გადაცემებს თუ დანაშაულის ნიშნების არსებობის ამსახველ ფაქტებს და აი ამაზე მიდის სწორედ საუბარი. ჩვენს დავაყენეთ ეგ საკითხი, რომ მნიშვნელოვანია საკადრო პოლიტიკის სწორად განსაზღვრა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ჩვენთან მოდის, ფიქრობს იმას, რომ ბევრ საქმეზე გამოძება არ ხდება, იმიტომ რომ პროკურატურა ჯერ კიდევ დაკომპლექტებულია ძველი კადრებით და ეს პრეტენზიები საზოგადოებაში არსებობს. და ისო ასევე საკითხი არასამთავრობო ორგანიზაციების შემოსავლების უკანონო გახმოვებასთან დაკავშირებით და ჩვენ გარმო პროკურორმა გთხოვა, რომ წარგვედგინა სამართლებრივი დასაბუთება, ჩვენ ამ დასაბუთებას აუცილებლად მას წარუდგენთ, ასევე გამოთქვამთ სურვილს, რომ მომავალში სამგვარი შეხვედრები გაგრძელდეს და ეს დიალოგი იყოს სისტემატური.